გეთანხმებით, რომ ბიჭია მომავლისათვის, თუნდაც ემიტო რომ ის ხონები მოთვალაც არის ხონე ის. ჩვენთან არის არჩევითი და ჩვენც აგეხმარებთ ჯერ რა იქნება. ის გავხდით. მინდა იცი? იმას აქვს, რასაც ჩვენ ვანაირი რასაც პრაქტიკულად. ამაში ახლა ოთხნი არიან, მაგრამ ფაქტში ოთხი ექვსიანიც არის რა, ფაქტიურად ახლა ეს საჩხერის ის მაშინ ბიუჯეტში რაც დაგვხდით იმის მერე პირველ წელს ამის განახლება. განახლება. ას პირდაპირ დევს ის კი რა, სხვათა შორის მინდა გითხრათ. ჩვენ საგერად უნივერსიტეტი შეგვფლობა. და როგორ მუშაობს, ვთქვათ, რომ დენს თუ მიაწოდებ ის მარტივი ელემენტი, ანუ ჩვენ ყველა მექანიკურად დენს მოგცემთ. აი ესეთ შემთხვევებში. აი ეს არის უკვე სტატიკა. ძალიან კმაყოფილი ვარ იმ დონით, რა დონეზეც არის, რა თქმა უნდა, აქვთ დახვეწილი ძალიან ბევრი მიმართულება იმასთან დაკავშირებით, რომ ახალგაზრდებმა კარგად შეისწავლონ ის საგნები, რასაც ასწავლებენ. მე ვნახე ასევე სასწავლო კორპუსი, ძალიან კარგად არის დაკომპლექტებული, როგორც ასე ვთქვათ, არა მხოლოდ ფიზიკის კაბინეტი და ლინგვისტიკის, ასე ვთქვათ, ლაბორატორიები, არამედ თვითონ პირობებიც ძალიან კარგია. ასე რომ დღესდღეობით მე რაც ვნახე, იქიდან გამომდინარე თუ რა იყო დასაწყისში და რა დონეს მიაღწიეს დღეს, ვფიქრობ, რომ მომავალში ძალიან კარგ შედეგებს მივიღებთ. მინდა მივეკადეთ სამხედრო ლიცეუმის სახელით, სრულიად საქართველოს მივილოცოთ დამდეგი ახალი წელი. დღეს ლიცეუმში გაიმართება ახალი წლისთვის მიძღვნილი კონცერტი, რაც აღსანიშნავია იმისა, რომ ჩვენ წარმატებით დავასრულეთ ეს წელი და შემდეგ წელს უფრო დიდი მონდომებითა და სულისკვეთებით შევუდგებით სწავლას.